მე ვარ თამარი და წარმოგიდგენთ კინგსის 2014 წლის ინგლისური ენის ოლიმპიადის ტესტების ნიმუშებს. მოდით განვიხილოთ მეცხრე კლასის ტესტი. მეცხრე კლასის ტესტის ჯამური ქულაა 100. ტესტი შედგება 5 სავარჯიშოსგან. პირველ სავარჯიშოში მონაწილეებმა უნდა შეავსონ გამოტოვებული ადგილები წინადადებაში. Choose A, B or C to complete the sentences. მაგალითად, ზაზა ფაჩულია, a famous Georgian sportsman. A is, B has, C will. ეს სავარჯიშო არის 40 ქულიანი და შედგება 20 საკითხისგან. მეორე სავარჯიშოში მოცემულია წინადადებები. მოსწავლეებმა გამოტოვებულ ადგილას უნდა ჩასვან შესაფერის სიტყვები. Choose the most suitable words A, B or C to complete the sentences. მაგალითად, I usually to rock music. A. Listen, B. Eat, C. Drink. ეს სავარჯიშო არის 15 ქულიანი და შედგება 5 საკითხისგან. მესამე სავარჯიშოში მოცემულია სიტყვები და მათი განსაზღვრებები. Choose A, B or C to match with its definition. მაგალითად, someone who teaches students. A. Teacher, B. Writer, C. Driver. ეს სავარჯიშო არის 15 ქულიანი და შედგება 5 საკითხისგან. მეოთხე სავარჯიშოში მოცემულია სიტყვები, რომელთაგანაც უნდა შედგეს ფრაზები. Choose A, B or C to make phrases. მაგალითად, მოცემულია to drink. A. Water, B. Watermelon, C. Apples. ეს სავარჯიშო არის 15 ქულიანი და შედგება 5 საკითხისგან. მეხუთე სავარჯიშოში მოცემულია სიტყვები. უნდა ავირჩიოთ ვარიანტი, რომელიც განსხვავდება მოცემული სიტყვისგან. Choose the odd one. მაგალითად, მოცემულია yellow. A. Eat, B. Green, C. Red. ეს სავარჯიშო არის 20 ქულიანი და შედგება 10 საკითხისგან.